ბიძინა ივანიშვილის ფულს საფრთხე დაემუქრა და ქართული ოცნება ახმაურდა. Როგორც ოპოზიციაში განმარტავენ, მართველი პარტიის დეპუტატების პოლიტიკური განცხადებებით კიდევ ერთხელ დადასტურდა ის, რაც ისედაც ყველა მიცის. პარტნიორების მხრიდან რუს ოლიგარქად მოხსენიებული ივანიშვილი ქართული პოლიტიკიდან არ წასულა და ის არაფორმალური მმართველია. ასე გამოიხმაურნან პოლიტიკურ სპექტრში ირაკლი კობახიძის განცხადებას, რომ შვეიცარიული ბანკის მხრიდან ბიძინა ივანიშვილისთვის გადარიცხვების შეფერხება კოორდინირებული ქმედებების შედეგია. რამდენიმე თვეა ქართული ოცნების დამფუძნებელი შვეიცარიულ კრედიტ სუისში ოპერაციებს ვერ ახორციელებს. ამის მიზეზებს გაგვახსენებს გიორგი კიკაბიძე, რომელმაც თემაზე პოლიტიკური გამოხმაურებები მოისმინა. ბიძინა ივანიშვილმა სასამართლო დავა მოიგო, თუმცა მას ფულს არ უბრუნებენ. Სწორედ ამ ფულის დასაცავად დღეს უკვე ქართული ოცნება ყველაფერს აკეთებს. მართველი გუნდი არ ერიდება საერთაშორისო პარტნიორების კრიტიკასაც კი უკვე მეორე დღეა. ხელისუფლების ოპონენტების თქმით, ადრე თუ გვიან მაინც მოუწევს ბიძინა ივანიშვილს დასანქცირება, რადგან ხელისუფლება ქვეყანას არასწორად მართავს. ხელისუფლების ოპონენტებს დღეს საკანონმდებლო ორგანოში ჰქონდათ ერთი მთავარი კითხვა: თუ კი ივანიშვილი არის ჩვეულებრივი მოქალაქე და ის არის კერძო პირი და აქვს კერძო დავა საფინანსო ორგანიზაციასთან, რატომ იცავენ ასე თავგამოდებით საპარლამენტო უმრავლესობის წევრები? უკვე მეორე დღეა ბიძინა ივანიშვილის მილიონებს. დღეს ამ კითხვას პასუხი გასცა არჩილ თალაკვაძემ, შეგვიძლია საპარლამენტო უმრავლესობის წევრს მოვისმინოთ და ასევე შეგვიძლია მოვისმინოთ ქართული ოცნების ოპონენტების კომენტარებიც. ბიძინა ივანიშვილი მოგხსენებათ, გასულია პოლიტიკიდან. ის არის ფილანთროპი, თავისუფალი ადამიანი, საქართველოს მოქალაქე და ბუნებრივია ჩვენ საქართველოს ხელისუფლება განსაკუთრებულ ყურადღებას მივაქცევთ მასთან დაკავშირებულ საკითხებს, იმიტომ რომ ჯერ ერთი არის საქართველოს მოქალაქე და მეორე მას აქვს ბევრი და მნიშვნელოვანი დამსახურებები ქვეყნის წინაშე. შესაბამისად, მე დარწმუნებული ვარ, გაირკვევა ყველა დეტალი, რომელიც სუის კრედიტის ტრანზაქციებს უკავშირდება. მოგეხსენებათ, რომ ბატონ ბიძინა ივანიშვილს ჰქონდა ამ ბანკთან დავა და მან მოიგო ეს დავა საერთაშორისო სასამართლოში, სადაც დადასტურდა, რომ მისი უფლებები ამ ბანკმა დაარღვიათ. რაც შეეხება ოპოზიციის და ოპოზიციასთან დაკავშირებული ჯგუფების მცდელობას, რომ ეს საკითხი რაღაცნაირად გადათარგმნონ სანქციებთან მიმართებაში, მიაბან სანქციების საკითხს და დაუკავშირონ ამერიკის შეერთებულ შტატებს, პირდაპირ გეტყვით, რომ ჩემთვის ეს მიუღებელი და დაუჯერებელია. იმის გამო, რომ ბიძინა ივანიშვილმა ფული მიიღოს, ქართული ოცნება რისკავს საქართველოს რეპუტაციით და იმით, რომ ამერიკასთანაც კი არიდებიან ბიძინას ფულის აღების გამო ურთიერთობის გაფუჭებას. ეს არის მავნებლობა, არ დავარქმევი ღალატს, ღალატამდე დარჩენილია ერთი ნაბიჯი პროგრამა. ქართული ოცნების მთელი რიტორიკა, პატრიოტიზმი, სინამდვილეში და ქვეყნის სიყვარული იწყება ბანკომატთან და მთავრდება საჭმის მონელებით. არანაირი საქართველოს და მშვიდობა ომი ამაგად არ აინტერესებს, ამათ აინტერესებს ბიძინა ივანიშვილის უსაფრთხოება, ბიძინა ივანიშვილის მილიონები. ივანიშვილის რეჟიმის პარალელი იანუკოვიჩთან ხდება სულ უფრო რელევანტური, სულ უფრო აქტუალური. მართლაც პრინციპული სიახლეა, რაღაც დასავლური შეთქმულების ძიება, თითქოს დასავლეთი და ცივილიზებული სამყარო ებრძვის ივანიშვილს. ამ დროს ჩვენს წინაშე იხსნება შესაძლებლობების ფანჯარა და იმის მაგივრად, რომ საქართველოს მთავრობა დაკავებული იყოს ჩვენი დეოკუპაციის და საქართველოს სამშვიდობოს გასვლის საკითხის აქტუალიზაციით, დასავლურ სანქციებში მოთავსებით, ამის მაგივრად მთავრობის მთელი ფოკუსი არის კერძო პირის ფინანსურ ინტერესებზე. გინახავს თქვენ ირაკლი კობახიძე, რომელიც გამოხმაურებია, რომელიმე სხვა მოქალაქის ფინანსურ ტრანზაქციებს ირგვლივ შექმნილ საკითხებს. მე არ მახსოვს ასეთი რამ. ანუ ტყუიან, როცა ამბობენ, რომ ივანიშვილი არ არის ჩართული პოლიტიკაში და ის რომ დიდი მოქალაქეა. ადამიანური უმძიმესი ტრაგედიების ფონზე ჩვენ არ გვახსოვს ივანიშვილის მხრიდან არც ერთი კომენტარი და ახლა, როდესაც მის ფინანსებს ექმნება დისკომფორტი და შესაძლო საფრთხე, ის პროაქტიულად გამოდის სცენაზე. ყველაფერი ნათელი ამ ადამიანის პრიორიტეტები არის ერთადერთი საკითხის ირგვლივ კონცენტრირებული. ეს არის მისი ფული და მისი ფულის უსაფრთხოება. საქართველოს და მსოფლიოც წყალსაუღია, ოღონდ მისი ფული იყოს უსაფრთხო.
ქართული ოცნების განცხადებები და რიტორიკა, რომ ქვეყნის იმიჯს ლახავს საერთაშორისო ასპარეზზე, ამის შესახებ საუბრობენ ექსპერტები, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ფორმულას რესპონდენტები აცხადებენ, რომ ბიძინა ივანიშვილს ერთი ნაბიჯი რჩება სანქციებამდე. მათი თქმით, ეს ნაბიჯი, რომ ძალიან ახლოსაა, სწორედ ამას უკავშირდება ქართული ოცნების გაუგებარი და უსაფუძვლო რიტორიკაც. გაუგებარია და საფწუხაროც კი არის, რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ ქვეყნის საგარეო პოლიტიკურ კურსზე, როდესაც ზოგადად ომთან დაკავშირებით არის საუბარი და დღეს სად უნდა იყოს საქართველო იმ ფონზე, როდესაც ევროკავშირში განაცხადი გავაკეთეთ, წარმოუდგენელია ბიძინა ივანიშვილზე და მის პირად ქონებაზე და პირად ინტერესებზე საუბარი. და როგორც გითხარით, ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რამდენად განუყოფელია ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილი და მისი ინტერესები დღეს. თუ კი ესეა მართლაც გაჟღერებული, რომ დასავლეთს მე ამას ვერ დავადასტურებ, მაგრამ ეს თუ ესე ჟღერდება, რომ დასავლეთ სტრატეგიულ პარტნიორს სურს საქართველოს ომში ჩართება, ეს ხალსახადრა საკვირველი არის ამ დასავლური განწყობების გაღვიობა და პრორუსული და რუსული პროპაგანდისტული გზავნილების გაჟღერება ბუნებრივია. ახლა ყველა ბიძინა ივანიშვილის განმარტებებს ელოდება, ის გამოჩნდება სავარაუდოდ მალე ტელეეკრანზე. როგორც ცნობილია, ის გეგმავს საერთაშორისო მედიისთვის პრესკონფერენციას და როგორც ცნობილია, ამ და სხვა კითხვებზე ის ამომწურავად უპასუხებს და სავარაუდოდ გავიგებთ ჩვენ მის პოზიციას მთელ იმ საკითხებზე, რომელიც ვითარდება არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოში, მათ შორის უკრაინის საკითხთან დაკავშირებით.